ყველაზე მეტად ცხოვრებაში ღალატის მეშინია. ყველაზე მეტად მეშინია იმისი, რომ ჩემი მეგობარი მიმტყუნებს, ჩემს გვერდით მდგომი ადამიანი მიმტყუნებს და ყოფილა ჩემს ცხოვრებაში ესეთი შემთხვევები და ეს ყველაზე ბნელი დღეები ყოფილა ჩემთვის. Imi-do chiar ar ora ca ziani mă ucene biet, mă gram, ai imaze sașinele, ara periara riro, e să-ți dai nahauro, adam e romelic, ghiguarda, da, endobodi, ucepi sarah moci te bais, rați ghegonat hemde.